აუ ეს ძალიან ლამაზია და ამან რა იცის? ეგრე. ხო, მე ამ სტერეოტიპს ანუ ეს ეხლა ვგულისხმობდი, რა თქმა უნდა, რომ პირდაპირ არა, მაგრამ კი, ანუ აი მაგალითად განწყობით მიგრძნია, რომ ჩემს აზრს არ მოусმენენ. ანუ შეიძლება ძალიან სწორი ვთქვა და რამდენიმე ხანში აღმოჩნდეს, რომ თურმე სწორს ვამბობდი, მაგრამ იმიტომ რომ მეც მაქვს ხო ცნობიერში ეს კომპლექსი, რომ აი რაღაც არ თავი გამოვიჩინო თუ რაღაც ასე არის ფიქრონ, ისე არის ფიქრონ, მოკლედ აი ამ ბრძოლებში ვარ და სულ ვამბობ ხოლმე, რომ აი ურთულესია ჩემი ცხოვრება მართლა, ოღონდ აი მართლა ურთულესი ცხოვრება მაქვს, რომ სულ მიწევს რაღაცა უნდა ის, რომ ანუ აი შენ ეხა რა გენაღვლება თუ რაღაც ამის გამო პირიქით რაღაც საპირისპირო რაღაცის კეთება, რომ აი არა ხალხო მეც ანუ თქვენნაირი ვარ, თქვენიანი ვარ, თქვენზე შეიძლება ბევრი პრობლემაც მაქვს, თქვენზე შეიძლება ბევრი სირთულე მაქვს გამოვლილი თუ სირთულეში ვარ, რა აი მოკლედ აი მართლა რა ეხლა უფრო დიდი პასუხისმგებელი. ძალიან შრომისმოყვარე ადამიანია სხვათა შორის ირინა. მის საქართველოებიც არ ცხოვრობენ კონკიებივით ხალხო, ეს არის სიმართლე. არა, ანუ კი, ნუ მაგრამ გონიათ, რომ ზოგადად ხო. ხო.